გამეცინა ტიპს ისა გადავრჩი, გადავრჩი, გაიცინე იმას. ლამის გამეცინა ძმა და წავაგე. ოთხჯერ არ გავიქცე მე უკვე. 4000 შენ ხო? ოთხჯერ, რა 4000 ძმა. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ დავარეაქტებთ სასაცილო ვიდეოებს. ჯანდაბა. I ain't never seen nothing like this in my life. This some shit out Juma. Oh shit. ტიპი ტვერკავს რა არის. შაზამ! ოი, გოცა. რამხელა ის კან მოვარდა. სადაც ხუთჯერ მაინც თუ გაგვეცინება, წაგებული და მოგებული მიღებს არაფერს. და დღევანდელ ვიდეოში სტუმარი გვეყოლება სერგიო ტოპჯიჯი. გამარჯობათ, ესე იგი მე ვარ სერგიო ტოპჯიჯი. ესე იგი დავარეაქტებთ სასაცილო ვიდეოებს და თუ ესე იგი ან წავაგებ ან მოვიგებ, მივიღებთ არაფერს და ნახოთ, იმედია სასაცილო ვიდეოები იქნება და გავერთობით. ხო და ასევე სერგო მინდა შეგახსენო, რომ ეს ჩემი პირველი ვიდეო არის ამ არხზე. ხო, რა თქმა უნდა. ოკეი, ეხლა მგონი დროა რომ დავიწყოთ, დავარეაქტოთ არა ვიდეოები, რა სიტყვის სერგიო? რა თქმა უნდა, დავიწყოთ, ჩემი აზრით ჯობია. ეს შოკოლადი? ხო. აუ, ჯანდაბა. გამეცინა მე უკვე. კაი გარითვლებოდა. ეს თქვი ჩავთვალოთ ჯანდაბა. ჩავთვალოთ კი, ჩავთვალოთ, გამეცინა. უცებ დამავიწყდა ბიჭო, ანუ რო არ უნდა გაგვეცინოს. აი გავაგზავნოთ. უნდა ვეცადო, მაგრამ რავი, პირდაპირ გამეცინა მე უკვე. მე დავიწყებული მქონდა, აღარ მახსოვდა რომ არ უნდა გამცინებოდა. ოკეი. ჯანდაბა. კაი, ჯერ არ დაწყებულა 16 წამი, 16 წამის ვარ ბიჭო და ენგრევი გამეცინა მეორე ჯერ. მე იმაზე გამეცინა, რა ქვია, აი ამაზე, რა ქვია, გაიცა განახო? აი ამაზე. კაი, ეს არ თვლება, ეს მეორედ გაცინება არ თვლება, რომ რამე ეს გადავახვიე და ვნახე. ხო, მოუწვი, ხო, მოუწვი. არ გაგიცინოს თუ ჩაგიცნო მაგ გაცინებას ახლა. ოუ. რა ჩანს ხა? ძმა, იმენა იმას სვამდა, რა ქვია ბენზინს სვამდა, ბენზინს სვამდა პირდაპირ მნიშვნელობით. ხო, ხო. არა, ვაფშე არ გამეცინა. ძალიან სუსტებია. გამეცინა იმაზე iPhone-ი უკან რო ედო, მაგაზე გამეცინა. რო რამე კიდე ვიტყვი რომ ანუ გაღიმებაზე არ ითვლება გაცინება. გაღიმება ხო, მაგრამ ბოლოს მაინც გამეცინა. ორჯერ გაგვეცინა ორივეს. კი, კი. აუ, რა საყვარელია ეს ძაღლი ბიჭო. ოკეი, ამის გამო ეხლა კოპირაითი იმედი არ მოხდება. ეს რა ჩიტი არის ძმა? ჩიტი კი არა, მტრედია კაცო. მტრედი და კატას ჩხუბი როგორია? ხო, მტრედია. რავი აბა. ჩვეულებრივი ჩხუბია. აუ, გამეცინა მე მგონი ბიჭო, არა. ჩავთვალოთ. მესამედ გაიცინა. ცინა რატო არ არა, წავაგებ ბიჭო. თუ გაგეცინა რატო არ უნდა ჩავთვალოთ თვითონ? ხო, გამეცინა ცოტა ეხლა წეღან. ცოტა გაგეცინა არ ითვლება ეხლა. ცოტა თუ გაგეცინა, გაგეცინა ეხლა. ოპა, ნახე ძმა იმენა. Hold on, why this beat got fur? რას ბუქსავდა? გადავრჩი. Like this in my life. This some shit out Juma. Oh shit. ტიპი ტვერკავს რა არის. კი არ ტვერკავს, იმას შეგოდა. ლოლ. ჯანდაბა. ორ წუთია რაც ვიღებთ ვიდეოსა და უკვე სამჯერ გაგვეცინა. თავარი არ გაგვეცინოს ვიდეოს მე არა, მე თუ მე სამჯერ გამეცინა, ხო? სამჯერ? კი, კი, მესამედ არის კი. რა ლამაზი ცხენია ძმა, ნახე იმენა. ეს ინდუელები არიან? არა, არაბები ხო არ არიან, რავი აბა. კაი იყო, კაი. კაი, ბოლოს სიცოცხლე დამრჩა, მაგრამ ეხა აღარ გავიცინებ, შანსი აღარ არის იმენა. წავიდა, წავიდა. შანსი არა გავიცინებ. ეს ტვერკავს, ეს კატა ტვერკერია. რა თქმა უნდა, კინაღამ გამეცინა. შენ კი არა მე გამეცინა კინაღამ. ეს რა არის? ჩიუაუა. ჯანდაბა, ლამის გამეცინა. კაი. აგე. კაი, ერთი სიცოცხლე მაჩუქე ძმა. ერთი სიცოცხლე მაჩუქე შეიძლება. ძალიან გამეცინა, ძალიან მოკლე რო არ გამოვიდეს ვიდეო, მოდი რა ცოტა გავადიდოთ რა. შენ რო ლაპარაკობდი მაგაზე გამეცინა ბიჭო თორე ეხა. კაი, გავაგრძელოთ. ერთი სიცოცხლე მაქვს, აღარ მაინტერესებს. აუ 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 აუ. ბიჭო, ძალიან ღადობები იჩითება. ოკეი. გამეცინა ტიპს ისა გადავრჩი, გადავრჩი, გაიცინა იმას. ლამის გამეცინა ძმა და წავაგე. ოთხჯერ გავიქცე მე უკვე. 4000 შენ ხო? ოთხჯერ, რა 4000 ძმა. Bro, this is nasty. Nasty ანუ ნასტია. იუთუბერებმა ხო ისინი ასწრებენ. და გამოიწერეთ არხი. ეს არ ითვლება კიდე. ვიდეო დავაპაუზე, მერე გამეცინა, არ ითვლება ეგ. რა გასკდა ძმა თუ რა მოხდა? რა უიაზე? ანუ არ გამეცინა ბიჭო წავაგე. აი მოდი ერთი სიცოცხლე დავმატოთ სერგიოსაც. ერთი სიცოცხლეს გაჩუქეთ, მოდი. ეხა არ უნდა გაგეცინოს. ვაფშე 10-მდე ხო არ დავამრგვალოთ, რას ფიქრობ, 10-მდე რო დავამრგვალოთ? არა, 8-მდე იყოს, 8-მდე. არა, და არ მეგონა, ამდენჯერ თუ გაგვეცინებოდა. არც მე ძმა, ეს ვიდეოები ზედმეტად სასაცილო აღმოჩნდა. ხო და რა, მოდი 10-მდე დავამრგვალოთ ბარემ რა. კარგი, 8-მდე გითხარი, მაგრამ იყოს 10-მდე, კარგი, ჰა. Schnee bis in die Niederungen, örtlich ბეშე besteht Hallo. ამაზე ის გამახსენდა ხო იცი რა ქვია ბიჭო, ანუ იმაში რო იყო რა ქვია კაზინოს რო ატრიალებდი რა ქვია მაიმუნები რო იყო ხო იცი? კაზინო კი არა, სლოტები რო იყო. მე მგონი ვიცი ხო რასაც ამბობ. სლოტებს რო ატრიალებდი მაიმუნების, აი გამახსენდა ამაზე. რომელიც სლოტზე ამბობ, ლოლ. ესე ეგრე იყო შაზამ? შაზამ! ოი, რამხელა ისგან მოვარდა. გამეცინა, კაი რა. შენ რამდენჯერ გაგეცინა, მგონი შვიდჯერ ხო სულ? ხო ექვსჯერ, შვიდჯერ უკვე შვიდჯერ. ანუ მე გჯობნი ხო. ქამბექი გვინდა ეხლა. ხო. ოპა, ბოულინგი წავიდა. აუ ძმა, მე შემეშინდა კი არა და განდაბა. ეს რა იყო? კი არ შემეშინდა, ეხლა ეს არ ითვლება, ანუ ვითომ არ შემეშინდა. არა, გამეცინა ბიჭო. ანუ მე კი არ შემეშინდა ბიჭო, ანუ უკან გავიწიე ესე. I won't let him know. Al final ha quedado flan. გამეცინა მე მგონი. ესეთ გაგეცინა. ვიდეოში ვნახავ ამას. წესით გაგეცინა. ოკეი, კარგი. მეც ავყევი მე მგონი ამ ვიდეოს. აი გვეყოფა უკვე ჩემ თავს დავიქრინჯი, აღარ მინდა ამდენი. აი მოკლედ დღევანდელ ვიდეოში სულ ეს იყო და რა ვიცი, სულ რამდენჯერ გაგვეცინა სერგიობა თუ გახსოვს? მგონი მე გამეცინა მე მგონი მე გავიცინე, მე მგონი 6 ჯერ თუ 7 ჯერ. შეიძლება 7 ჯერ გამეცინა ამ ვიდეოში, არ ვიცი. კაი, ისო მგონი გვეყოფა რომ დღეს დავასრულოთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და სერგიოს არხი არ გამოიწეროთ და ბაი.